ფიფას ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. სალამი, სერხიო რამოსი ვარ და სასწრაფოს გამოძახება მინდა. რა გაწუხებთ ბატონო? სამი თამაშია წითელი ბარათი არ მიმიღია და რაღაც ცუდად ვარ. რა სიმპტომები გაქვთ? ხელები მეკავება და შარს ვეძებ. დორტმუნდთან თამაშამდე ვერ მოითმენთ ბატონო? გამორიცხულია, სადაცაა მომასხამს. მაშინ სასწრაფოს გამოგიგზავნით. სანამ მოვა მსაჯთან გადაგრთავთ და იმას ეკამათეთ. ფიფას ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა. ჩარლზ ოლივეირა ვარ, UFC-ს მებრძოლი. ქართული საიდან იცით ბატონო? რა ვიცი, უცებ გამეღვიძა და ორი ახალი ენა ვიცოდი. ერთი ქართული და მეორე? მეორე ჩიტების. ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. და თქვენ მიბრძანდებით? მე ცხელი ხაზის ოპერატორი ვარ. რა გნებავთ ქალბატონო? არაფერი, ჩემ ქმარს ნომერს უმოწმებდი. მართლაც ცხელი ხაზი იყო თუ არა? კარგად. ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა, ჰარი კეინი ვარ. მაინტერესებს ბუნდესლიგის მოგების შემდეგ წყევლა თუ მომეხსნა. ახლავე გადაგიმოწმებთ. სამწუხაროდ არ მოგეხსნებათ ბატონო. კომპიუტერი მიჩვენებს, რომ მეოთხედფინალში PSG-ს ვხვდებით. ფიფას ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა, კოლომუანი ვარ, ივოს ფეხბურთელი. რა გნებავთ ბატონო? არაფერი, უბრალოდ თავი შეგახსენეთ. ფიფას ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა, ფლორენტინო პერესი ვარ. გისმენთ ბატონო, რით შემიძლია თქვენი დახმარება? ჯობ ბელინგემის შეძენა მინდა. მშვენიერი არჩევანია. ვიცი, უკვე მყავს ერთი ეგეთი და მაინტერესებს მეორის შეძენაზე ფასდაკლება თუ მოქმედებს. გაგირკვევთ ბატონო. კარგი და ყავა შემომიტანე, რა გეხვეწები. ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა, კილიან ბაპე ვარ. გისმენთ ბატონო. ოქროს ბურთის ნომინანტთა სია გადავამოწმე და მე არ ვარ. ძალიან გავბრაზდი. რას ვიზამთ? ოქროს ბურთიც მრგვალია ბატონო. ფიფას ძალიან ცხელი ხაზი გისმენთ. გამარჯობა, დუშან ვლაჰოვიჩი ვარ, იუვეს ფეხბურთელი. გისმენთ ბატონო. მაინტერესებს ვეგასიდან მაიამიში რა ნომერი დაფრინავს. No more bets, please. და ნებისმიერი რიცხვი.